აქცია კიბოს წინააღმდეგ დღეს მელიქიშვილის გამზირზე სიმსივნის პრევენციის მიზნით ადგილობრივ მოსახლეობას სააგიტაციო ბროშურები დაურიგეს. ანალოგიური აქცია უკვე ხვალ მეტრო რუსთაველის მიმდებარე ტერიტორიაზე ჩატარდება. ორგანიზატორი არასამთავრობო ორგანიზაცია ექიმთა კავშირია. დღევანდელი ჩვენი აქციის მიზანი არის მივიტანოთ მოსახლეობამდე ის ძირითადი მიზეზების არსებობა გარემოში, რაც იწვევს ათვისებიან სიმსივნების განვითარებას. მათ კანცეროგენული ფაქტორები ქვია. ისინი არის როგორც ჰაერში, ასევე წყალში, ასევე ნიადაგში, ასევე სარკე პროდუქტში. ექიმთა კავშირის კოლეგიამ შექმნა რჩევა დარიგებები, რომელიც ამ ბუკლეტში მოთავსდა და ვცდილობთ, რომ ხალხში მოხდეს ამ დაავადების ინფორმაციული დეფიციტის აღმოფხვრა. მოსახლეობამ ყველამ უნდა იცოდეს, რომ თავი დაიცვას ამ დაავადებისგან. პირველ რიგში ჯანმრთელი ცხოვრების წესი.